საღამოში დობის მონატრებული სალამი ყველას, სრულიად საქართველოს ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს, ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი, ეზოთერიკოს ანზორო დიშარიასთან ერთად. მოგესალმები ანზორ. მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, მონატრებულს, დაუბრუნდით ეთერში და ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე. აი, როგორ მომინატრე და როგორ დამარკლდი, სხვათა შორის აღნიშნავდნენ კიდეც რადიოშიც, რადიოს მიღმაც, რომ აი რაღაცა ანზორის ხელი დაგაკლდაო. ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ფაქტობრივად ახალ სეზონს ვიწყებთ. ახალ სეზონს, ახალ პერიოდს, ახალი ამბებით სავსეს და შესაბამისად იმ რეკომენდაციებს, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მოგცა, რომ უფრო მეტი აქცენტი გავაკეთოთ კითხვებზე, პასუხი და ასეთ ის რეკომენდაციები, რომელიც მათ ჭირდება, დაუცებად გათვალისწინებული იქნება ამ ახალ სეზონზე. კი ბატონო, რაც შეიძლება უფრო მეტი კომუნიკაცია მათთან და უფრო მეტი ჩვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, გვერდში დგომა, დახმარება, რაც იყო, მაგრამ უფრო ცოტა დიდი დოზით იქნება ჩვენი გადაცემის ფარგლებში. და ადამიანებს სჭირდებათ ესეთი მარტივი სწორი რჩევები, რომ შეცვალონ თავიანთი ცხოვრება. იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი საინტერესო SMS მომივიდა უკვე ადამიანებს, რომელსაც დავეხმარეთ. ხო არა? მადლიერი ადამიანები, რომლებმაც მიიღეს სწორი პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც დასვეს ჩვენი გადაცემის ფარგლებში. კი, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პერიოდი, მნიშვნელოვანი, უკვე ჩვენ ვიმყოფებით სექტემბერში, სექტემბრის პერიოდია, წინ მოგდის ოქტომბერი. ეს არის ქალწულების პერიოდი, ხო? და განსაკუთრებით ეს პერიოდი სავსე არის შედეგიანობით, იმიტომ რომ ნახეთ, თქვენ ახლა აკვირდებოდეთ ამ ბოლო პერიოდის მანძილზე საქართველოს როგორ უკვიდია ცეცხლი, ხო? ყველგან რაღაცაზე ამას თავისი მნიშვნელობაც აქვს, იმიტომ რომ შეიცვალა დედამიწის მაგნიტური ენერგეტიკა, უფრო აქტიური და ძლიერი გახდა ის ძალა, რომელიც მოედინება ციდან და ითხოვს სწრაფ ცვლილებებს, სწრაფ რეაგირებას. რეაგირებას, ხო, რეფორმებს ინდივიდუალურ დონეზე, ანუ ყველა ჩვენგანმა უნდა შევცვალოთ ცხოვრების წესი და როცა ეს ერა იწყება და გარდაქმნების პერიოდში ვართ, ყველა ადამიანისგან გარკვეულ სიახლეს ითხოვს, რომ დაამტკიცე რა შეგიძლია ახალი, როგორ შეგიძლია მოერგო აი ამ სიტუაციას, გრძნობ თუ არა იმ ტემპს, რითაც ცივილიზაცია ვითარდება და ჩართული ხარ თუ არა ამ მოქმედებაში, რომ გარკვეული გადასხვაფერება, ცვლილებები, პერიოდის სწორად გამოყენება იქნება საჭირო. და რამდენად მარტივი აღმოჩნდება, ან როგორ უნდა ვაკონტროლოთ საკუთარი თავი, აი ეს შემოდგომა როგორ იქნება? დაძაბულია, აქედან გამომდინარე ემოციური კონტროლი, ნერვების გაფრთხილება, სისწრაფე, სიჩქარე, ამ შემთხვევაში წინ დაუხედაობა არაფერს არ შეიძლება, იმიტომ რომ პერიოდის თუ დაემისკენ გვიბიძგებს, რომ დაუშვათ ისეთი შეცდომები, რომელსაც მე პასუხს ვაგებ. საერთოდ ახლა შემოდგომაზე არა, მაგრამ აი გამიგია ხშირად, რომ წლის ბოლოს უფრო მეტი ნეგატივი არის ხოლმე ადამიანების ცხოვრებაში. წლის ბოლოს უფრო ნაკლები ენერგიაა სამყაროში, შესაბამისად იზრდება მოთხოვნა ამ ენერგიაზე და უფრო რთულია რაღაცეების მიღწევა, რაღაცეების გამყარება, ვიდრე ეს იყო მარტიდან, თებერვლიდან, მაგალითად აგვისტოს პერიოდამდე. მაგრამ არის ადამიანების კატეგორია, რომელიც ცოტა აი ამ პერიოდში, როცა ენერგია დაბალია, მეტწილად მოწესრიგებულია, იმის და მიუხედავად, რომ ჩვენ ახლა ქაოსის პერიოდი გვაქვს, ახერხებს ისეთ შედეგების მიღწევას, რომელიც ფანტასტიკურია, იმიტომ რომ იმ არეულ ქაოსურ ძლიერ ენერგეტიკულ მდგომარეობაში პირიქით გადაღლილია, ვერ მოქმედებს სწორად. გარკვეული ტემპი, ყველას თავისებური ტემპი აქვს, ამიტომაც ეს ტემპი, რომელიც ახლა არის, განსაკუთრებით მისაღებია მიწის სტიქიას ქვეშ დაბადებული ადამიანებისთვის, ხო, ქალწულები, გურვები, თხის რქებისთვის, შესაბამისად ადამიანებისთვის მერწყულებსაც განსაკუთრებულად საინტერესო პერიოდი აქვთ, თუ ვიმსჯელებთ იმას, რომ მათი წარმატების ენერგია ბევრად მზრდადია ამ პერიოდში, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ კი, მათზე წარმატების
ცეცხლის პერიოდია. თუმცა იხშირად გვაქხოლმე ქაოსური პერიოდი. ცეცხლის ჩვენ თავად ვქმნით ამ ქაოსურ სიტუაციებს თუ როგორ ხდება? იცით რა არის, რომ მერწყული ხო მიმართული არის სიახლისკენ, ხო? განსაკუთრებულად მას აინტერესებს თავგადასავლები, ეფექტურობა, მისი ენერგიის რეალიზება. ამ შემთხვევაში ის თავგადასავლები, რომელიც მათ ხდება, მათი განვითარებისთვის არის საკმაოდ საჭირო, ესე ვთქვათ, რომ იცხოვროს სწორად და კონდეს ცხოვრების ხარისხი. მერწყული, რომელიც მოდუნებულ მდგომარეობაშია და აკეთებს რაღაც გარკვეულ რუტინას, მაინდამაინც სასიამოვნო თავს ვერ. ძალიან მოსაბეზრებელია ჩემთვის, კი ბატონო. ანუ მერწყულებს აქვთ ესეთი კარგი თვისებები, რომელიც გამოფრენები. არის კარგი რეფორმატორები, კარგი უნარი აქვთ, ხო? აი ძალა, რომელიც ეხმარება სხვებსაც, რომ მერწყულს როგორც შეუძლია რომ ადამიანი ანუგეშოს. ესე სხვას და ძალიან მეგობრულები ვართ, კი ბატონო, ეს ხომ არ ვიცი. შეიძლება არის ხოლმე პროფესიაში, როცა ეზოტერიკაში ან თუნდაც ნუმეროლოგია, ასტროლოგი ხდება მერწყულის ნიშნი დაბადებული ადამიანი, იმიტომ რომ აი ამ ქაოსის ენერგიასთან კარგად შეუძლია ურთიერთობა და შეუძლია გარკვეული ისეთ რეკომენდაციები გაუწიოს მის ირგვლივ მყოფებს, რომელიც მისი დანახული სისწორით ყველას ადგება ხოლმე. ძალიან კარგი. ესეთი პრინციპები აქვს თავისუფალი. ოხ, როგორ შემაქე ახლა და რა ბედნიერი ვარ. ჩვენ ახლა მცირე სარეკლამო რგოლი მოვისმინოთ და შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. კიდევ ალბათ პატარა რეკომენდაციები, როგორ მოვიქცეთ შემოდგომის განმავლობაში, რომ ისეთი წარმატებული და ბედნიერი აღმოჩნდეს ჩვენთვის და რასთან შემდეგ ჩართვაში უკვე სარეკლამო რგოლის დასრულებისთანავე ჩვენ ვუპასუხებთ თქვენს კითხვებს და მინდა შეგახსენოთ, რომ შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook ვერძე რადიო არ დაიდარდო, შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Viber ნომერზე 5964167000 და არ დაიდარდოთ, ჩვენთან ერთად იყავით და დაგვირეკეთ 2017 47 47. რა არის შტაგონება? ბედისწერა, მისტიკა, დრო, სირცხვილი, შიში და სხვა. საიდან იღებენ ისინი სათავეს? რა არის სიყვარული, სიძულვილი, წარმატება თუ წარუმატებლობა? როგორ იქმნება ჩვენი ბედისწერა? გზაჯვარედინი, ეზოთერიკოს ანზორობის შარიასთან და თაკო მელიქიშვილთან ერთად ყოველ ოთხშაბათს 17 საათზე არ დაიდარდოს ეთერში. რეკლამა არ დაიდარდოს ეთერში. ბინის შეძენა გსურთ ინვესტიციისთვის, მაშინ ეს უპრეცედენტო შეთავაზება თქვენთვისაა. თუ კი 30 ნოემბრამდე შეიძენთ ბინას Monolith Green City-ის თანამედროვე საცხოვრებელ კომპლექსში, Monolith ჯგუფი თქვენი ინვესტორი გახდება და ერთი წლის მანძილზე თქვენ მიერ შეძენილ ბინის კირას გადაგიხდით. დაგვიკავშირდით დღესვე 595-99-77-00. ოთაჯალა, კალანდაძის ნომერი 1. ფასდა კლება Carrefour-ში. სოსისი 5 ლარი და 95 თეთრი. ენერგეტიკული სასმელი 9 ლარი და 99 თეთრი. ბავშვის სპორტული ზედა 15 ლარი და 90 თეთრი. მადლობა 10-წლიანი ერთგულებისთვის. დღეიდან შეგიძლია მიმართო სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს და მიიღო მაქსიმალური თანხა შენი ოქროს უმაღლესი შეფასებით. ეწვიე სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს დღესვე ან გაიგე მეტი ნომერზე 2-300-300. კომპანია Santec Service-ი გთავაზობთ 24 საათიან ულიმიტო სააბონეტო მომსახურებას სკოლებს, საბავშვო ბაღებს, რესტორნებს, სასტუმროებს და კვების ობიექტებს საუკეთესო ფასად. თბილისში, ქუთაისში და ბათუმში. Santec Service-ი. ტელეფონი 032-245-45-46. ფეხების ტკივილი, შეშუპება და სიმძიმე გაწუხებთ? ბულგარული ფარმაცევტული კომპანია Dansoni წარმოგიდგენთ Dansonis Troxerutinis Malamos. Dansonis Troxerutini, თქვენი ფეხების სიმსუბუქე და სილამაზე. Dansoni გამოგაჯანმრთელებს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ. დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ოფთალმოლოგიის ეროვნულ ცენტრში თვალის ბადურაზე ქირურგიულ ჩარევებს გამოცდილ ქართველ ექიმებთან ერთად ევროპის წამყვანი კლინიკებიდან მოწვეული სპეციალისტები ატარებენ. პროცედურები უტარდებათ პაციენტებს ბადურის ჩამოცლით, დიაბეტური რეტინოპათიით, სისხლჩაქცევითან უცხო სხეულით მინისებრ სხეულში და თვალის სხვა დაავადებებით. ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 2-190-190, კრწანისის ქუჩა 12. ოფთალმოლოგიის ეროვნული ცენტრი. თვალის დაავადებათა მკურნალობის გამოცდილება 1892 წლიდან.
დაინტერესებთ რა სჭირდება სახლს სრულყოფილებისთვის. ხმისა და თვოიზოლაციისთვის ხარისხიანი კარფანჯარა, აივანზე ჩრდილისთვის ტენტი, ტერასაზე ნებისმიერ სეზონზე მყუდროებისთვის მოძრავი გადახურვა პერგოლა, ავტომობილის დაცული ადგილისთვის კი ავტოფარეხის კარი. ყველა პროდუქტი კი შეგიძლიათ მარტივად ერთ სივრცეში, ერთი ზარით, დიოში შეარჩიოთ. 2-36-11-12. დიო, 26 წელი თქვენს გვერდით. Aravin არ ეხმარება ბიზნეს წარმატების მიღწევაში ისე, როგორც რადიო არ დაიდარდო და მისი სარეკლამო სამსახური. 2-38-30-30. დაურეგე წარმატებას. Რა არის შტაგონება? ბედის წერა, მისტიკა, დრო, სირცხვილი, შიში და სხვა. საიდან იღებენ ისინი სათავეს? Რა არის სიყვარული? სიძულვილი? წარმატება თუ წარუმატებლობა? როგორ იქნება ჩვენი ბედისწერა? გზაჯვარედინი, ეზოტერიკოს ანზორობის შარიასთან და თაკო მილიქიშვილთან ერთად ყოველ ოთხშაბათს 17 საათზე არ დაიდარდოს ეთერში. შედობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ არ დაიდარდო სტუდიიდან ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი. მივესალმები ანზოროდი შარიას კიდევ ერთხელ, მადლობა მომზანებისთვის. ძალიან მიხარია ეს რომ დღეს შევხვდით ერთმანეთს, ის რომ ახალი სეზონი დაიწყე და ის რომ ვფიქრობ FM სივრცეში ზოგადად არამარტო არ დაიდარდოში ერთ-ერთი ყველაზე მეტად საჭირო გადაცემა არის გზა ჯვარედინი და რა თქმა უნდა ჩვენი მსმენელებიც როგორც წინა ჩართვაში აღნიშნეთ ჩვენ გავითვალისწინებთ და უფრო მეტ დროს დაუთმობთ მას. მათ და ფიქრობ რომ ეს და ამომწურავ პასუხებსაც გავცემთ იმ თითოეულ კითხვაზე რომელსაც მოიწერებიან ჩვენი მისავალიც. კიდევ ერთხელ მოესალმები ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და უსურვებ ბედნიერებას, იმიტომ რომ ამ პერიოდში განსაკუთრებით გჭირდება ძალა, რომლითაც ჩვენ ცხოვრებას უფრო გავაუმჯობესებთ და გავახალისებთ სასურველი ენერგია. და ბედნიერად პრინციპში ეს შემოდგომის შემდეგ უკვე ბედნიერად რომ გავაცილოთ კიდეც ხო 2022 წელი. 2022 წლის გაცელებამდე არც ბევრი დარჩა, როგორ მოვიდა უკვე. კი. შემდეგი პერიოდი და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ რომ აი ეს წლის დასასრულის პერიოდში ყველა ის საქმე რომელიც დაწყებული ჰქონდა ამ წლის მანძილზე დასასრულებელია. ავიღოთ უფლების ძალა საკუთარ თავზე და ვეცადოთ რომ მივიყვანოთ ბოლომდე რომ ამ წელს არ დაგვრჩეს ენერგეტიკული ვალები, რომელიც შემდეგ შემდეგ წელს გადაგვხვდება შემდეგ წელს. ხო, ეგ ვალებსთან დაკავშირებით გამახსენდა ის რომ აქვს ბევრს ტრადიცია, ალბათ ჩვენ შემდეგ გადაცემებში აუცილებლად ვისაუბრებთ თუნდაც წინა საახალწოდ რომ რაღაცა გარკვეულ გეგმას ჩამოწერ შენი სურვილებისას, რომელიც თქვა შეიძლება მაქსიმალურად ის რომ წლის ბოლომდე ეს ყველაფერი შეძლო მოაგვარო და ალბათ თუ გულით მოინდომებ შეძლებ კიდეც, იმიტომ რომ ეს ფურცელი აუცილებლად უნდა გადმოვიყო მე. კი, რა თქმა უნდა. და ის სურვილები, რომელიც წინა წელს არ აგვისრულდა, შემდეგ წელს გადაგვაქვს ხოლმე. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ის სურვილი, რომელიც იყო მნიშვნელოვანი გარკვეული პერიოდის მანძილზე, ისევ მნიშვნელოვანი გახდეს შემდეგი და თუ კი მნიშვნელობა დაკარგა ამ წლის განმავლობაში შეგვიძლია დავტოვოთ, ხო? არა, არ უნდა დავტოვოთ, იმიტომ რომ ის სურვილები, რომელიც გარკვეული ფორმირებულია, დაწერილია, ჩაფიქრებულია და ამის მნიშვნელოვნებას ჩვენ ვხედავთ, აუცილებლად მიღწეული უნდა იყოს. ყველა არასრულებული სურვილი წარსულში ხელს უშლის ახალი სურვილების რეალიზებას. როცა ადამიანს ბევრი სურვილი უგროვდება, რომელიც ვერ აისრულა, მიზნები, რომელსაც არ მიაღწია, ან ვერ მიაღწია სიზარმაცით თუ ასე შემდეგ, გაუმართლებლობით, ეს ყველაფერი ხელი შემშლელი არის შემდეგი ამბების განვითარებაში, ანუ შემდეგ უკვე ხელს უშლის, რომ ადამიანი იყოს წარმატებული და სურვილებს და მიზნებს მიაღწიოს მარტივად. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ თუ გინდათ, რომ თქვენი ცხოვრება შეცვალოთ, თანდათანობით ისწავლეთ, როგორ შეისრულოთ სურვილები და მიაღწიოთ მიზნებს. ეს მარტივია. ჩვენ დილით როცა ვიღვიძებთ, გეგმავთ გარკვეულ 10 პუნქტს, მაგალითად, რის გაკეთებაც დღეს მჭირდება და სასურველია და რაც არ უნდა მოხდეს, ეს 10 სურვილი, 10 პუნქტი უნდა შევასრულოს. სურვილებს შეიძლება იყოს ძალიან და არ უნდა გადავდოთ. არ უნდა გადავდოთ გარკვეულ დროს, გარკვეულ პერიოდში უნდა განსაზღვროთ დღის რომელ პერიოდში რას გავაკეთებ და ეს უნდა იყოს აბსოლუტურად შესრულებული. მაგალითად, ძალიან მარტივი რო იყოს, რომ ყავისფერი ჭიქით დავლებ ყავას. ეს არის დღევანდელი დღის მიზანი, ხო?
შევასრულე მარტივია თუმცა ეფექტური და ჩვენი ტვინი ან ეჩვევა რომ ჩვენ სრულებს ვისრულებთ რასაც გეგმავთ იმის ასრულება შეგვილე. როცა ესეთი ფსიქიკური მოდელი იქნება ადამიანის ცხოვრებაში, უფრო დიდი სრულები და გეგმები მარტივად მისახცევია. ალბათ ეს მოდელი დროსთან ერთად მოდის, იმიტომ რომ ყოფილი მაგალითად დილას მითქვამს რომ აი ამ რაღაცა ხუთ ეტაპს გეგმას შევასრულებ და აი რაღაცა მესამეს შემდეგ დამზარებია და მითქვამს რომ მოდი ხვალ გავაკეთე. არაფრით არ შეიძლება უბრალოდ ეგ არის გამოცდა, ეგ არის გადასალახი ეტაპი, რომ შენ ბოლომდე მიიყვანო საკუთარ თავს, შეეწინააღმდეგო სიზარმაცეს და ქაოს არ დანებდე და წესრიგში მოიყვანო შენი ცხოვრება. ნახეთ, თუნდაც იგივე დედას დაურეკავ 7 საათზე, მოვიკითხავ, ესეც არის მიზანი. ადამიანებს, რომელსაც თქვენ მიზანს აძლევ, დაგირეკავ, მოგწერ, შეგხვდები, გავაკეთებ, არ გავაკეთებ და ასე შემდეგ, ანუ ყველა მიცემული პირობა არის გარკვეული ენერგეტიკული დავალება, რომელიც უნდა ახსრულდეს. ამიტომ ეცადეთ, რომ უბრალოდ არ დაპირდეთ, უბრალოდ არ დაგეგმოთ, რასაც ესე ვთქვათ, რასაც პასუხისგებლობას აიღებთ, აუცილებლად შეასრულეთ და თქვენი ცხოვრება ბევრად სასიამოვნო და წარმატებული იქნება. შევეცდები და გავითვალისწინებ. მე და ჩვენი ძვირფასი რადიო მსმენელების დარწმუნებული ვარ და შეგვიძლია უკვე რიგით პირველ რადიო მსმენელს მოდი გავესაუბროთ, აბა ვინ იქნება ახალ სეზონზე რიგით პირველი მსმენელი. საღამოშვიდობის. გამარჯობა, ალბათ როგორ დანდებით? კარგად, თქვენ როგორ გიკითხეთ, თქვენ როგორ ხართ? კარგად ხავს. ისა, თქვენს ანდოს მოიკითხავ. მადლობა. ძალიან უყურებთ თქვენ გადაცემას. მოგესალმებით. მოგესალმებით. ტელეფონით როგორც იქნა. მე ვარ ინგა მსხვილთა ვეკა. ვარ დაბადებული ვარ 72 წლის 24 დეკემბერს. ფიქრს გავარ. 72 წლის 24 დეკემბერს. 24 დეკემბერს. ხო, მაინტერესებს ყველაფერი ჩემს შესახებ. ყველაფერს ვერ მოასწრებ, ამიტომ კონკრეტულად რა. ხო, ხო, კონკრეტულად ჩემი ბედი. ბედის წერა. რა კარიერა და რაღაცები რა. რამდენი ძალიან დიდი ფისა ვარ, მაგრამ მაინც ხო შეიძლება. რა, რა, ძა დიდი. რამდენი წლის ხართ? 50-ში გახდები. 50, ანუ პარტნიორული ურთიერთობები და კარიერა. ხო, კი, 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 კი. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. თქვენც ნახვამდის. კარგად იყავით, კარგად დაგეგმეთ, მადლობა. ნახვამდის, თქვენც კარგად იყავით, ბედნიერად. და 2-17-47-47 ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია, მოგწერეთ Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო და ჩვენს Viber ნომერზე 596-96-7000. დღეს 4-ზე დავიწყეთ გადაცემა, მაგრამ ყოველ ოთხშაბათს 5 საათზე ისევ და ისევ ტრადიციულად შემოგვიერთდით და ყოველ ოთხშაბათს ჩვენ შეგხვდებით გადაცემით გზაჯვარედი. ქალბატონ ინგა შეგველია უთხრათ ისეთ საინტერესო ამბავი, რომ მისი რთული პერიოდი ამ წელს მთავრდება, ამიტომ ძალიან ცოტა დრო დარჩა ამ წლის დასრულებამდე. ის გაკვეთილების სწავლება, რომელიც ბედისწერით მას ერგო ამ პერიოდის მანძილზე, მაქსიმალურად უნდა გაიაზროს. ეს ის ნგრევები, ის ცვლილებები, ის სირთულეები, რომელიც ფსიქოლოგიურად, ენერგეტიკურად ურთიერთობების კუთხით გავლილი იყოს, გამოცდილება თუნდა იყოს აღქმული და თავისი ქმედებები ან უმოქმედებები კარგად უნდა განსაზღვროს. შემდეგი წლიდან, ანუ 2023 წლიდან წარმატების პერიოდი მოდის, იზრდება, როგორც პარტნიორული, სასიყვარულო ან კარიერული ურთიერთობების კუთხით, იხსნება გზები, რომლის გამოყენება შეიძლება სასარგებლოდ. განსაკუთრებით თებერვალი, მარტი, შემდეგი წლის არის წარმატებული, ამიტომ ეს პერიოდი გამოიყენეთ, რომ გამოცდილება დააგროვოთ, კონტაქტები საკუთარ თავს გადახედოთ, გამოასწოროთ ის სირთულეები, რაც არის და შემდეგ წელს უკვე შეუდგეთ ამ ყველაფრის მოწესრიგებას და უკვე მიიღებას იმ სარგებლის, რომელიც თქვენ ესე ძალიან გჭირდებათ. ხო, არის ცოტათი სირთულეები დაბადების თარიღში, მაგრამ ეს სირთულეები შეეხება მიმღებლობას, ანუ თქვენთვის უფრო მარტივი უნდა იყოს გარკვეული სიტუაციების მიღება, შეგრძნება და არ უნდა შექმნათ ღირებულებები და ფასეულობებით ის დაფრკოლებები, რომელიც მე ინანებთ იმას, რომ რაღაც არ გააკეთეთ ისე, როგორც უნდა გააკეთეთ. კარგით, გავაგრძელოთ. 1971 წელი, 22 იანვარი,
ზოგადი აინტერესებს ლელა. Ну, зогац принципში აღნიშნოთ კიდევ ერთხელ ჩვენს ეთერში, რომ აჯობებს უფრო კონკრეტული კითხვა გამოგვიგზავნოთ, იმიტომ რომ ზოგადზე ძალიან ბევრი იქნება გამოსათვლელი სასაუბრო, შესაბამისად რო არ გვეყოფენ ამდენად. არა, როგორ არის რო აუხსნათ მაყურებელს კარგად. ნუმეროლოგია, ნუმეროლოგიურ კოდში ჩვენ ძალიან ბევრი რამ. შესაბამისად მე როცა ვიცი რას უნდა შევხედო, არის მარტივი რა კონკრეტული უფრო ეფექტური პასუხი მივეცე. როცა მეუბნებიან ზოგადად შევხედოთ, ზოგადად მოკლედ პასუხობთ. ხო, ზოგადად ძალიან ბევრი რაღაცა ჩანს და მე არ ვიცი რაზე კონცენტრირდე უშო. აი მაგალითად კალბატონის დაბადების თარიღია ეს, ხო? 1971-22 პირველი. ხო? აი ამის დაბადების თარიღში ჩანს ის, რომ ეს ადამიანი ეხლა აი ამ პერიოდის მანძილზე განიცდის გარკვეულ ზეწოლას გარემოსგან, მის ენერგეტიკაზე ხდება ზემოქმედება, მავნე, ესე ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს წყევითი, გათვალვითი, ან სხვა ნეგატიური ზემოქმედებები, რის საფუძველზეც მის ჯანმრთელობის მდგომარეობას ექნება საფრთხე, ამიტომაც აუცილებელია, რომ სწრაფად მიხედოს თავის ენერგეტიკას, დაიდოს დაცვა, რომ გარკვეული სიტუაციები არ გართულდეს და არ დაავამპირონ, არ შეჭამონ არაკეთილის მსურველმა ადამიანებმა. და კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავსაუბროთ ჩვენ და გამოვიკითხოთ SMS-ი. საღამოშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით, აკომერსალმებით, ფესტომად. მოგესალმებით. ანუ მე მაინტერესებს ჩემ კარიერებზე და ჩემ ბედზე. თქვენი სახელი? ნანა. ნანა, თქვენი დაბადების თარიღი? 1991 27 მარტი. 27 მარტი? კარგი, რამდენი წლის ხართ? 1991 27 მარტი, კარიერა და პირადი. დაოჯახებული არ ხართ, პარტნიორი კონკრეტული არ არის, ხო? არა. კარიერა პირადი. კარგი. ანუ ზოგადი ტენდენცია. მადლობა. დიდი მადლობა. ბედნიერად ჩვენი ერთგული რადიო მსმენელი იყო. საკმაოდ ხშირად გვეკავშირდება ხოლმე თუ არ ვწდები ცხეთიდან. ნანუკა. მადლობა ჩვენს მსმენელს აქტიურობისთვის. ხო, ნანას რაც შეიხება იმ სირთულეებს ასწორებს ახლა, რომელიც მას გარკვეული პერიოდის მანძილზე აქვს მიღებული და გულისხმობ ბოლო 3 წლის მანძილზე მომხდარ სირთულეებს მის ცხოვრებაში, რომელიც გარკვეული კვალი დატოვა მის პირად თუ კარიერულ მიმართულებებზე, ანუ ხელს უშლის, რომ მიაღწიოს ამ კუთხის წარმატებას, გაიაზრეთ რა მოხდა, რა პრობლემები იყო ბოლო 3 წლის მანძილზე თქვენს ცხოვრებაში, ვინ გიღალატათ, ვინ არასრულა ის, რასაც დაგპირდათ, ან თქვენ როგორ მოიქეთ მასთან ურთიერთობაში, ხო არ შეხვედით ისეთ კომუნიკაციაში, სადაც თქვენი ადგილი ურთიერთობაში უბრალოდ თქვენი ადგილი არ იყო, ან ხო არ დაგაცარიელით, ან თქვენ გაქვთ ბოლო 3 წლის მანძილზე მიღებული გარკვეული ნეგატიური ენერგია, ინფორმაციული მეხსიერება, რომელიც ხელს გიშლით, რომ წარმატებას მიაღწიოთ. ამის და მიუხედავად, შემდეგი წელი ბევრად ეფექტურია, ბევრად სასიკეთო არის თქვენთვის, როგორც პარტნიორული, ასევე სასხოვრულო ურთიერთობების კუთხით. უბრალოდ აი ამ პერიოდის მანძილზე უნდა გაათანაბროთ, გამოასწოროთ ეს ყველაფერი და სამართლიანობა თქვენს მიმართ უნდა აღადგინოთ. ამისთვის არ არის ბრძოლა საჭირო, ამისთვის აუცილებელია გადავათვალიეროთ, გადავხარშოთ, მოვაწესრიგოთ ის ყველაფერი, რაც მოხდა წარსულში და მივიღოთ სწორი განცდები და სწორი აღქმა. თქვენ ცხოვრებაში ჩანს გარკვეული ადამიანი, ყურადღების ობიექტი, რომელიც ამ შემთხვევაში თქვენგან თქვენ გამოცდას ჩაგიტარებთ და თქვენ უნდა ჩააბაროთ ეს გამოცდა, მოკლედ, საკუთარ თავთან და მასთანაც. წარმატებები ჩვენს ნანუკას. შემდეგი 24 იანვარია,
ჩემი დაბადების დღე გამახსენდა 1988 წელი ბექალატარია მომავალი აინტერესებსო დიდი მადლობაო 1988 წელი 24 პირველი ხო? კი ბექას ცხოვრებაში ბევრად უკეთესი მდგომარეობა არის შემდეგი პერიოდის მანძილზე, შემდეგი წლისთვის, ესე ვთქვათ, სრულდება ის ქაოსის პერიოდი, როცა მის ცხოვრებაში რაღაცები შეიცვალა და ვერ მართავდა, ვერ ჰქონდა გათვლილი სწორად ეფექტურობა მისი. პირველი არჩევასაც მივცემ, რომ ისწავლეთ გარკვეული წრეების გარღვევა, ისწავლეთ გარკვეული სირთულეების მიმართ დამოკიდებულების ცვლა, როცა ხედავთ, რომ ერთი მიდგომა, ერთი კონკრეტული მიმართულება ამას ვერ აგვარებს, შეცვალეთ ტექნოლოგია, რითაც ამას გამოასწორებთ. ესე იგი, კომუნიკაცია ადამიანთან, თუ რაღაცით ჩხუბით ვერ ახერხებთ, ან საუბრით ვერ ახერხებთ კომუნიკაციას, გამოასწორეთ, შეავსეთ, მიიღეთ გამოცდილება, იმიტომ რომ ის გარკვეული სირთულეები, რომელიც თქვენს ცხოვრებაში დაგროვდა, ანუ ეს ეხება რაღაც გადაუჭრელ ამბებს, რაშიც მუდმივად მოძრაობთ, არის გასახსნელი. შემდეგი პერიოდი ბევრად ბალანსირებული, ჰარმონიული, მშვიდი, წარმატებული არის იმის ხარჯზე, რომ აი ამ წელს მოაგვარებთ იმ ქაოსს, რომელშიც აღმოჩნდით. ესე იგი, მოგვარებადია, მოგვარებადია. 30 03 1986 წელი. ლაშა პირადი და ფინანსები. ნახეთ, ამ ადამიანს პრინციპში ყველაფერი ეძლევა, რაც სურს ლაშას, ხო? წარმატების მიმართულებით, ანუ პარტნიორული ურთიერთობებით და ფინანსური კეთილდღეობა, ზოგ პრობლემა არის შემდეგზე. რამდენად აღარხებს ამ ყველაფრის შენარჩუნებას დროში. ანუ ფინანსები შეიძლება დროში ვერ შეინარჩუნოს, ეს ბარაკის მდგომარეობა უცებ დაკარგოს, შეეცვალოს, უმართავი გახდეს, ისევე როგორც პირადი ურთიერთობები. ანუ მასთან რესურსი, როგორც ესეთი მოდის, პარტნიორული ურთიერთობაც და ფინანსური კეთილდღეობაც, პრობლემა ჩვენ აქვს შენარჩუნებას, ანუ ამ ყველაფრის მიღება, გამყარება და სტაბილურება. ამიტომაც აქ გარკვეული დახმარება აუცილებელი იქნება, რომ ამ ადამიანმა შეძლოს მიღებული წარმატების შენარჩუნება. კი ბატონო, წელი პერსპექტიულია, სულიერი ჩაღრმავების, განვითარების, შინაგანი ესე ვთქვათ, მდგომარეობის გამოსწორების პერიოდი აქვს, როცა უნდა აწონდაწონოს მისი სულიერი გამოცდილება, მისი მენტალური გამოცდილება და ახლებურად შეხედოს სამყაროს. თუ ამას მოახერხებს სწორად და იმ სირთულეებს გადალახავს, რაც ფსიქოლოგიურად მას ახლა გააჩნია, აუცილებლად ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. მოგესალმები, თაკო. 1980 1980 პირველი ივლისი. ივლისი? პირველი. ლ ივლისი. 42 წლის ახლო მომავლის ზოგადი მდგომარეობა. ახლო მომავლის ზოგადი მდგომარეობა. ინ გაგწერს. მადლობა. პირველი და მნიშვნელოვანი ეს პერიოდი მისთვის, ანუ კონკრეტულად ამ ადამიანისთვის არის ცოტათი ცვალებადი.
რა კუთხით, ანუ მისი ენერგეტიკა ვერ ახერხებს მოერგოს ან მიიღოს ის რეალობის წყობა, რომელიც მის ირგვლივ ეხლა არსებობს. ამიტომ არის გარკვეული ცვლილებები საჭირო, რომ მან მოახერხოს სწორად განვითარება. პერიოდი არის ცოტათ ისეთი რადიკალურ ზომებს ითხოს ამ ადამიანისგან, რომ გამოვიდეს, ამოვიდეს იმ ცხოვრებისეული ეტაპიდან, რაც ეხლა იმყოფება და შეცვალოს მისი დამოკიდებულება ყველაფერს მიმართ. პერიოდი დადებითია, თუ ამ რეკომენდაციებს შეასრულებს. ეს იგი ერთი SMS წამოვიკითხოთ, ერთ სატელეფონო ზარსაც უპასუხოთ და ნელ-ნელა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. 1965 წელი 28 ოქტომბერი. ჯანმრთელობა ინტერესებს ეკატერინე. შემდეგი წლის მანძილზე დააბალანსდება თუ აქვს გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები, თუმცა ჯანმრთელობის პრობლემების დიაგნოსტირებას ახლა ვერ მოვახერხებთ ესე აქტიურად. არის დეფიციტი ორგანიზმში გარკვეული ნივთიერებების, ასევე განსხვავება არის ენერგიის, ანუ გარკვეული ორგანოები თავის ფუნქციას ვერ ასრულებს, ვერ გამოიმუშავებს იმ მინერალებს, იმ ნივთიერებებს, იმ ფუნქციას ვერ ასრულებს სწორედ, რომელიც საჭირო, ამიტომაც მის ჯანმრთელობის პრობლემა არის აქტიური. თუ ესე ვიფიქრებთ, შემდეგ პერიოდი ბევრად დადებითი აქვს და შეძლებს, რომ ყველაფერი გამოასწოროს. წარმატების კოდი აინტერესებს, მოვიკითხა ვაიბერზე, მოგწერა მარიკა ლამანიძე 07 10 1972, ხო? კი, 07 10 1972 წელი და წარმატების კოდი აინტერესებს. მის წარმატების კოდი არის 1 1 7. ასე რომ დაიმახსოვრეთ, 1 1 7. თუმცა ორი წარმატების კოდი აქვს. ეს შეიძლება ორი. კი, შეიძლება სამი შეიძლება. ამ მეორე არის 17 19. 1 1 7 და 17 19. ასე რომ ჩაიწერეთ და იმახსოვრეთ და გავესვაბროთ ახლა მსმენელს და დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გზაჯვარედინი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით ორივეს. მოგესალმებით. როგორ გიკითხოთ? ხო, როგორ ხართ? რამეჯის, სულ მე გაწუხებით ხოლმე. კარგად უნდა იყოთ. აი ახლა კითხვით მივხვდებით ალბათ. ეხლა ალბათ თქვენი კითხვით მივხვდებით, რომ აღნიშნეთ, რომ სულ მე გაწუხებთო, რომელი მსმენელი ბრძანდები. მე ვარ ხოლმე თქვენ ხაზე, როცა პირველად გამოდიხარ ხომ და ეხლა ცოტა შევიყავი ჩასული და გამახსენდა, რომ თქვენ იქნებოდით. გაიხარეთ. აბა გისმენთ თქვენი სახელი? ლეილა. 1960 10 მივხვდებით. აჰა, და კითხვა რა შეეხება? აი ჩემი სამომავლო გეგმები და საერთოდ რაღაც პრობლემები რომ აქვს სასამართლოსთან დაკავშირებით დავა კონებდილი. კი ბატონო. დიდი მადლობა. მადლო თქვენ გემოსაი დაიხარეთ. ნახვამდის. ისე რა მაინტერესებს ეს ახლო პერიოდში, როგორც მსმენელმა აღნიშნა, აქვს ჩვენთან თითქმის კვირაში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ კომუნიკაცია და რამდენად აზრი აქვს აი ესე მცირე დროში, თქვა ისე იგივე კითხვაზე, თქვა რაღაცა იგივე კითხვაზე არა, მაგრამ ანუ შეიძლება სხვა კითხვები იყოს დასმული უფრო პრაქტიკული კონკრეტული,
ყოველ შემთხვევაში ერთი აქ არაფერი არ იცვლება. აჰა. ყოველთვის ერთეგე პასუხს მიეცემთ. ამიტომაც ყოველთვის ეცადეთ, რომ უფრო სხვა მიმართულებებით ან ეს პრობლემა სხვა მიმართულებით განიხილოთ. ნო, ამ შემთხვევაში ეფექტური იყოს, აქ ჩვენ გვაქვს 10. აა, ესე ვთქვათ. ხო, ორი წლის მანძილზე ეს მდგომარეობა განვითარდება და შესაბამისად ჯერჯერობით ესეთი აქტიური გადაწყვეტის მიმართულება არ ჩანს. და სანამ ჩვენს გადაცემას დავასრულებთ, მე ვიცი რომ ასპიროზეში საინტერესო კურსები არის. აგვისტოს ბოლოს იწყებოდა რამოდენიმე და აი მოკლე, კი ბატონო, მოკლე მიმოხილვა რომ გავაკეთოთ. რა იყო, რა იქნება და რა შეიძლება კიდე საომავლოდ იყოს, რომ ხმებს გაითვალისწინო. პირველ რიგში ახლა იწყება 25 სექტემბერს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კურსი, ეს არის ცნობიერების განვითარების ხელოვნება. სადაც ადამიანების სწავლობენ თუ როგორ უნდა მოაწესრიგონ პირველადი პრობლემები, ეს არის ჯანმრთელობა, პარტნიორული ურთიერთობები, დასახონ მიზნები მიაღწიონ, ნუ ეს კარიერულ კუთხესაც შეეხება და ასე შემდეგ. ეს არის კურსი, რომელიც შესავალია გარკვეულად ეზოთერიკაში და სწავლობს საკუთარ თავზე მუშაობას, საკაცნობიერებას. და ეს არის დიდი, ესე ვთქვათ, ნაბიჯი წინგადადგმული, როცა პასუხის გეუბნებას იღებს საკუთარ თავზე და 25 სექტემბერს ეს ყველაფერი იწყება, მიიღება უკვე დაწყებული, ამიტომ ვისაც სურვილი აქვს ცენტრის ნომერზე შეუულია დაუკავშირდეს ან მოგწეროს ჩვენს სოციალური ქსელის გვერდებზე, როგორც Instagram, ასევე Facebook და შესაბამისად ჩვენ უკვე მოვახერხებთ მათ კონსულტირებას და შემდეგ უკვე განთავსდება მათი მონაცემები ჯგუფში. გარდა ამისა ჩვენ გეგმავთ ნუმეროლოგიის სკოლას, ცნობიერების განვითარების. ეს კი ფინანსებზე დავაგვიანე, რა აგვისტოს ბოლოს რო იყო. ფინანსური ლექცია მუშავდება, ეხლა იგეგმება და ძალიან მალე იქნება უფასო, ესე ვთქვათ, საჩუქრის სახით ჩვენს მაყურებლისთვის. შესაბამისად ეს საჯარო ლექცია, რომელიც ჩვენ გვჭირდებოდა, რომ ყოფილიყო ესეთი, იქნება სამ ეტაპიანი. და ყველა თქვენგანი შეძლებს რო ნახოს, გამოიყენოს და გამოისწოროს თავისი ცხოვრება. ამ ვიდეოს თავისი წესები ექნება გარკვეული. ასევე გეგმავთ ჯანმრთელობის მიმართულებით მსგავსი სემინარის ვიდეოს, ასე ვთქვათ, ჩაწერა, სადაც უფრო პრაქტიკულად მოხერხდება ამ ინფორმაციის გაზიარება ყველა მსურველისთვის და სამისად ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გვაქვს. შემოდგომა ზამთარი გაქვს. კი, გვაქვს ესეთი ეფექტური ტურთული ამბები. გარდა ამისა, ახალი თილისმები არის ჩვენს ცენტრში ფინანსური კეთილდღეობის და ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით და ამას ყველაფერს თანდათანობით მოგახსენებთ. ეხლა აი ამ ეტაპზე რაც ყველაზე მთავარია, ეს არის, ვისაც გსურთ რომ იყოთ ბედნიერები, მოდით ჩვენს სკოლაში ცნობიერების განვითარების ხელოვნების. მე ვარ ხელმძღვანელი ამ კურსის ამჯერად. და თქვენ თავად წაიკითხავთ ეს? მე წავიკითხავ. თავად მიაწვით ინფორმაციას. ეს 7 ლექცია ერთთვის მანძილზე მიმდინარეობს და 7 ლექციას ვატარებ მე. სხვა კურსებზე უკვე ჩვენი ერთგული თანამშრომლები, ერთგული კოლეგები იქნებიან, ვენგო ლომთაძე, ნინა სუსლოვა, რომელიც უძღვებიან სხვადასხვა მიმდინარეობას ჩვენ სკოლაში. ვენგო ნუმეროლოგი, ნინა ჩვენ ხონდა ბედნიერება მათთან შეხვედრის, როცა თქვენ არ ბრძანდებოდით საქართველოში, ჩვენ მსმენელი მათ ძალიან კარგად ისნობს, არა მარტო ჩვენი ეთერის მეშვეობით, მაგრამ მაინც მე მინდა მოვიკითხო დიდი სიყვარულით ჩვენი ეთერიდან, ჩვენი გადაცემიდან და აქვე ასპიროზას ტელეფონის ნომერიც გავაჟღეროთ ხომ? 577 21 27 77. შეგიძლიათ დარეკოთ, ჩაეწეროთ კურსებზე, საინტერესო კურსებზე, რომელიც ცხოვრების გზაზე გამოგადგებათ და პირველი ალბათ მართლა ის არის, რომ საკუთარ თავს შევიცნოთ, ხო? საკუთარ თავს დავეხმაროთ და მე როფოს შევძლებთ, რომ ცხოვრების გაუწიოთ. ჩვენ შემდეგ 4 შაბათს უკვე გვექნება მნიშვნელოვანი თემა, ეს შეეხება აუცილებლად პარტნიორულ ურთიერთობებს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი დიდი გამოხმაურება აქვს ხოლმე ამ და ასევე ჩვენ გვექნება მიმოხილვა კვირის, რითაც შევძლებთ, რომ უკვე ჩვენი ცხოვრება მეტწილად უფრო დავგეგმოთ. ვინც გავრცხილებულია, იმან უკვე იცის
რა უნდა გააკეთოს. დიდი მადლობა, ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარედინი, შემდეგ ოთხ შაბათს გელოდებით ჩვენს უდარდელ ტალღაზე, არ დაიდარდოს ეთერში, შემდეგ ოთხ შაბათს 5 საათზე აუცილებლად გვისმინეთ და ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.